გაივლები ყოველთვის განავთან მინ არის ღმერთი ან დატენეთი მაქსიმუმ მართველი მოკლული კენედი სანამ შეეძვენ დამიცას ველები შენს გოგოს ჩემს გვერდით ვასვენებდი არ ვარ რეპერი მილიონი ნახვა რეპერო დაიხედე ჰიპ-ჰოპი დაგივარდა არ გვდისე და თავში აგივარდა მაგრამ ამბავ სამწუხაროდ გასდა თუ მე ვდისავ YouTube სტარებს ნახოთ ისებს ვინ იბრალებს მოდი უკითხო დრონის მამებს არ ძალია დრონებს ატრიალებს Pikachu, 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 Limon, Yo, Bryce Sub-Zero Fresh new ice HD Masara Garchari Limon